ძველი საიდუმლო. მინდა დედა დამიძახონ და დაიჯერონ, რომ უდანაშაულო ვარ. მინდა რომ სიმართლე იცოდნენ ზუჰალ. უდანაშაულო ხარ ჩინარ. მე მჯერა შენი. სწორედ ამაზე გელაპარაკები. შენ შვილებსაც აქვთ უფლება სიმართლე იცოდნენ. მე წავალ და დაველაპარაკები. უარს ნუ მეტყვი. გმადლობ. მაგრამ მირჩევნია ამ საქმეში არ ჩაერიო. ესმას და ჩეთინს მე და სეჰერი დაველაპარაკებით. კარგი. შენ უკეთ იცი. რთულ მდგომარეობაში ხარ. ღმერთმა ხელი მოგიმართოს. იმედია ესმაც და ჩეთინიც დაიჯერებენ, რომ უდანაშაულო ხარ. არ დანებდე, კარგი? მოკლედ, ახლა წავალ. თუ რამე დაგჭირდება, აუცილებლად დამირეკე. სიამოვნებით დაგეხმარები. უკან არაფერზე დავიხევ. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. ალო დედა. ახლა ჩინართან ვიყავი. ცუდი ამბავი მაქვს. სეჰერმა და ჩინარმა ეშმაკური გეგმა შეადგინეს. გადაწყვიტეს ესმას და ჩეთინს სიმართლე უთხრან. კარგია რომ დაგიჯერე და ჩინართან მივედი. ალო? ალო დედა. უკვე ტელეფონსაც მითიშავს. ისუსი რცხვილო ქალი ამჯერად რისთვის მოვიდა? ზუჰალმა ყველაფერი გაიგო დაო. ამჯერად გულწრფელი მომეჩვენა. დახმარება შემომთავაზა, მაგრამ უარი ვუთხარი. ღვთისწყალობით ყველაფერი გამომივა. ახლა აღარ მეშინია. შვილებს აუცილებლად დაველაპარაკები. იმედია ჩვენი ოჯახი ისევ გაერთიანდება. ამის იმედი მაქვს დაო. ხომ გაიგონე შენმა ცოლმა რა თქვა თურგութ? ის მკვლელი ჩემს შვილიშვილებს დაელაპარაკება. ყველაფერს ეტყვის. ურცხვად დადგება მათ წინ და ამაყად ეტყვის. მე დედა თქვენი ვარო. ახლა მაინც დამიჯერებ? ეს ცხონებული მამაშენის იარაღია. შენზეა დამოკიდებული, აიღებ და მომაშორებ იმ მკვლელს თუ არა. ის ქალი ჩემს შვილიშვილებს არ უნდა დაუახლოვდეს. ჩვენი ოჯახის სიმშვიდისთვის და ღირსებისთვის. შენი ძმის ხსოვნის გულისთვის. ის მკვლელი მოკალი თურგութ. დედა, ყველაფერი მთხოვე. ოღონდ ამას ნუ მთხოვ. ფიქრობ, რომ ამას ვერ გააკეთებ, არა? გააკეთებ თურგութ. შენ ამას შეძლებ, შვილო. ისე მოიქცევი, რომ შენი ძმის ღირსება დაიცვა. ეს შენი ძმის შვილებისთვის უნდა გააკეთო, რათა მათ ცხოვრება არ დაენგრეთ. 20 წლის წინ დარღვეული სიმშვიდე უნდა აღადგინო, შვილო. დედა, ხვდები რას ითხოვ ჩემგან? გინდა რომ ადამიანი მოუკლა. ტკივილმა ასე როგორ დაგაბრმავა? მართალი ხარ. ჩემი რასიმის სიკვდილმა ჭკუიდან გადამიყვანა. დამაყრუა და დამაბრმავა შვილო. თუ ამას გულისხმობ, ტკივილმა უსინდისო ადამიანად მაქცია. დედა. შენ ამას გააკეთებ თურგუთ. როგორც ჩინარმა შენ ძმას თვალის დაუხამხამებლად მოუსწრაფა სიცოცხლე. შენც ისე მოიქცევი. არავითარ შემთხვევაში, დედა. ეს ისეთი მარტივი არ იქნება, როგორც შენ ამბობ. იქნება. წადი და დაამარცხე ის გველეშაპი. დაასრულე ჩემი ტანჯვა. კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება. დედა ასიე სად არის? თავის ოთახშია. ბატონი თურგუთიც მასთანაა. თურგუთი? ამ დროს სახლში რას აკეთებს? დედა, ჩინარის დასჯა ღმერთს მივანდოთ. ჩვენ უფლება არ გვაქვს ადამიანს წავართვათ სიცოცხლე, რომელიც ღმერთმა უბოძა. რა გინდა თურგუთ? ჩინარს რატომ იცავ? რა გჭირს? ღირსება არ გაგაჩნია? იმ ქალმა საკუთარი ძმა, შენი სისხლი და ხორცი მოგიკლა. ნუ თუ საერთოდ არ ბრაზობ. დედა, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩინარმა ცოდვა ჩაიდინა, მეც სისხლში უნდა გავისვარო ხელი? ოჯახის სიმშვიდისთვის უპატიებელი ცოდვა უნდა ჩავიდინო? რადგან ჩემმა ძმისშვილებმა ბედნიერად იცხოვრონ? მე რა დავაშავე? ვერ წარმოიდგენ რას განვიცდი. ვისაც შვილის დაკარგვით გამოწვეული ტკივილი არ განუცდია, არაფერი იცის შვილო. ვერ ხვდები რა ხდება ჩემს გულში. თავი ჩემს ადგილას წარმოიდგინე. ხედავ? ამის გაფიქრებაც არ გინდა. და მე? მე რა ვქნა შვილო? შენ ამას შეძლებ თურგუთ. იმ მკვლელს ყოველგვარი მოწყალების გარეშე მოიშორებ თავიდან. თორემ ჩავთვლი, რომ მეორე შვილიც დავკარგე. ჩემი სათქმელი გითხარი. დანარჩენი შენი გადასაწყვეტია. თურგუთ? რა ხდება ამ დროს სახლში რატომ ხარ? ხელში რა გიჭირავს? გამომართვი დაო, ორი ხორცის ბლინი. შენ აქ დაჯექი შვილო, მე დეიდა აიშეს დავეხმარები. დედა, ბიცოლა რატომ მოვიდა? აქ რას აკეთებდა? დედა! დედა! კარგი შვილო, მოვდივარ. თქვენ ილაპარაკეთ, მე მივხედავ. ისევ ბებიაზე გელაპარაკა? ცდილობს დაგიახლოვდეს და ინფორმაცია გამოგტყუოს. შვილო მოიცადე. ზუჰალი ტყუილად დავადანაშაულეთ. მგონი არაფერი დაუშავებია. რას ამბობ დედა? მისი როგორ გჯერა? ყველაფერი ისე არ ყოფილა, როგორც ჩვენ გვეგონა სეჰერ. თავიდან შენსავით არ ვიჯერებდი, მაგრამ გამიმხილა, რომ სახლიდან და სამსახურიდან ბებია შენის გამო გამომაგდეს. თურმე ზუჰალი ჩვენთან ახლოს ყოფნას იმიტომ ცდილობს, რომ დედა ასიესგან დაგვიცვას. შენც მაშინვე დაუჯერე, არა? შვილო, ჩემო სეჰერ. ზუჰალს კარგად ვიცნობ. ასეთ უნდობლობას არ იმსახურებს. კარგი დედა, კარგი. მაგრამ მაინც გთხოვ ფრთხილად იყავი. რადგან ფიქრობ, რომ მისი ნდობა შეიძლება ასე იყოს. არავითარი მაგრამ სეჰერ. ზუჰალს ჩვენი დახმარება სურს. ახლა ყველაფერი უფრო მარტივი იქნება. იმედია. იმედია ისე იქნება, როგორც შენ ამბობ, დედა. მართლა გააკეთებ ამას? ჩინარს მოკლავ? ბოლოს სიტყვა დედაჩემმა თქვა ზუჰალ. რაც არ უნდა ვუთხრა, აზრი არ აქვს. ვერ გადავაფიქრებინებ. ანუ? რა ვერ გაიგე ზუჰალ? დედაჩემს ვერ შევეწინააღმდეგე. ხომ არ ვეტყოდი შენი შვილი მე მოვკალი და არა ჩინარმა მეთქი. ბავშვები უმამოდ ჩემ გამო დარჩნენ. ჩინარმა 20 წელი ციხეში ტყუილად გაატარა მეთქი, ამას ხომ ვერ ვეტყოდი? რას ამბობ თურგუტ, გაჩუმდი? არ გაიგონონ. ხვდები რა ხდება? აი ეს არის ჩვენი ჩადენილი ცოდვის ფასი. ერთი ტყუილისთვის 1000 ტყუილის თქმა გვიწევს. კიდევ 1000 სიცოცხლე უნდა მოისპოს იმის გამო, რაც ჩავიდინეთ. ხომ ხედავ ზუჰალ, ჩვენი ჩადენილი ცოდვისთვის პასუხს ვაგებთ. ნეტავ შემეძლოს დედაჩემს უთხრა, რომ ჩემი ძმა მე მოვკალი. მაგრამ ვერ ვუთხარი. შემეშინდა და ამიტომ ვერ ვუთხარი. ამით რა მოვიგე? ჩემი ტვირთი უფრო შემსუბუქდა? ახლა ვის მოვთხოვო პასუხი? ჩემს სინდის? დედაჩემს გონია, რომ მისი შვილი ჩინარმა მოკლა. ქალს 20 წელი იმ დანაშაულის გამო მიუსაჯეს, რომელიც არ ჩაუდენია. ქმარშვილს დააშორეს. მითხარი ზუჰალ. ახლა ვის მოვთხოვო პასუხი? უდანაშაულო ქალი როგორ უნდა მოვკლა? თურგუტ მომისმინე? ახლა ამაზე ლაპარაკი უკვე დაგვიანებულია. გარდა ამისა უნდა გადაწყვიტო რა სიზამ. ჩემი აზრით დედა ასიეს ბრძანება უნდა შეასრულო. შენ თვითონ თქვი რომ რაც არ უნდა გააკეთო არ დანებდება. აზრს არ შეიცვლის. საყვარელო, ასე ნუ მიყურებ. დამიჯერე ძალიან მწუხარ, მაგრამ სხვა გამოსავალი არ გვაქვს. ესე იგი ეს ერთადერთი გამოსავალია, არა? სხვა გზა არ მაქვს ზუჰალ. ჩინართან მივიდე და ვუთხრა შენი ქმარი უკვე მოვკალი. ახლა სასხლეც მთის გამო ვკრავ და შენც მოკლავ მეთქი? მე უკვე მკვლელი ვარ. ერთით ნაკლებს მოვკლავ თუ ერთით მეც რა მნიშვნელობა აქვს, არა ზუჰალ? თურგუტ ძვირფასო. შენ მაინც ვერ ხვდები, არა? ეს ყველაფერი ჩვენ გამო მოხდა ზუჰალ. ჩემი ძმის, ჩინარის, მათი შვილების პასუხისმგებლობაც კი ჩვენ გვეკისრება. გული მტკივა ზუჰალ. 20 წელია ცეცხლმა ჩემს გულში ყველაფერი ცეცხლად აქცია. გამანადგურა. არ ვიცი აქამდე როგორ მოვაღწიე. ნებისმიერ წუთს შეიძლება დავნემდე ზუჰალ. როგორ შეიძლება ასეთი სასტიკები და დაუნდობლები ვიყოთ? წარსული როგორ უნდა დავივიწყო? მასწავლე ზუჰალ. საკუთარ თავს უსამართლოდ ექცევი თურგუტ. უსამართლოდ? იცი რა არის უსამართლობა? ის რომ ჯერ კიდევ დაუსჯელები ვართ. თურგუტ. მისმინე? არც კი იცი რას ამბობ. დაფიქრდი და მიხვდები რომ ასე არ არის. მარტო დარჩენა მინდა. გთხოვ დამტოვე. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი შვილო. ამინ. საღამოს ბევრი არაფერი მოამზადა, ყველაფერს მე მივხედავ. ჩეთინმა დამირეკა. მითხრა ესმაც წამოვაო. სამივე შვილს ერთად ნახავ. ვეუბნები სახე ნუ ჩამოგტირის, გახალისდი მეთქი. ბედნიერი უნდა იყოს. ნახვამდის ჩემო პატარა. ხვალ გნახავ. ნახვამდის. ძალიან აღელვებული ვარ დაო. მინდა რაც შეიძლება მალე გათენდეს ხვალინდელი დღე. მალე გავა ეს დრო, მალე. დათვლილი დრო სწრაფად გადის. მთავარია იღბლიანი დღე გათენდეს. წავიდეთ. ზეინებ. ნუ გეშინია. დაგინახე, მაგრამ ვერ გაიგონე. წამოდი მაგიდასთან დაჯექი. სადილი მოგიმზადე. კულინარიაში ძლიერი არ ვარ, მაგრამ იმედია მოგეწონება. ყველაფერი კარგად იქნება, ზეინებ. ყველა ჭრილობა მოგიშუშდება. შესაძლოა იარები დაგრჩეს, მაგრამ დროთა განმავლობაში ის ტკივილი განელდება, რომელსაც ახლა მთელი სიმძაფრით განიცდი. არ ინერვიულო. მარტო არ ხარ. მე და ბატონი ომერი შენ გვერდით ვართ. ომერი ძალიან კარგი ადვოკატი და ადამიანია. დამიჯერე, მამა შენს თავისი გულწრფელობით დაარწმუნებს. სიტუაცია ასეთია. ქალბატონ ზეინებს სურს ამ ქორწინებას სამართლებრივად დაუსვას წერტილი. ჩემო ზეინებ, ჩემო ძვირფასო. იმ არა კაცმა როგორ გცემა. იმედია ხელები გაუხმება, რომ ეს მეორედ ვეღარ გააკეთოს. ის რაც ნეჯმიმ ჩაიდინა არასწორია. შეცდომა დაუშვა. მაგრამ განქორწინებაზე ლაპარაკი ზედმეტია. Yanlış mı hanım? ვცდები ქალბატონო? Bakma öyle. Ne diyeceksin? ასე ნუ მიყურებ. ხალხს რას ეტყვი? Sen de Zeynep'e ზეინებს დაელაპარაკეთ და უთხარით ბავშვურად ნუ იქცევა. ახლავე დაბრუნდეს ქმრის სახლში. ქმრის სახლში დაბრუნდეს? ის თქვენი შვილია. უფლის არ გეშინიათ? Size bir emaneti. Kendisine იმ კაცზე ძალით დააქორწინეთ. Şimdi dayak yiyip გოგო ქმარმა სასიკვდილოდ გაიმეტა და ახლა გინდათ მის სახლში დაბრუნდეს? Dediğimi yap avukat. ისე მოიქეცით როგორც მე გითხარით. ზეინებს უთხარით სისულელეებს მოეშვას და ქმრის სახლში დაბრუნდეს. Sahip çıkıp იმის მაგივრად რომ თქვენს ქალიშვილზე იზრუნოთ და დაიცვათ. Sırf გინდათ რომ ქმრის სახლში დაბრუნდეს? Gerçekten bunu რადგან თქვენს მეზობლებთან არ შერცხვათ, არა? Zeynep haklı. ზეინები მართალი იყო. Kendi თქვენთვის ხალხი რა იტყვის უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე საკუთარი შვილი. როგორ არ გცხვენიათ? თქვენს ქალიშვილს იმ კაცისგან ვიხსნი. Siz de kızınızı სანამ არ გაშორდებიან, შვილს ვერ ნახავთ. Ama eğer biraz მაგრამ სინდისი თუ გაქვთ, kızınız განქორწინების შემდეგ ხელს მოკიდებთ და სახლში წამოიყვანთ. თორემ არც მე და არც უფალი ამ საქციელს არ გაპატიებთ. არასდროს. დედა. დედა, ნახე, მოგწონს? ეს მეთოდი დეიდა ჰაირმა მასწავლა. თავისი ქალიშვილის მზითევი სულ ამით მოქარგა. კარგია, მომწონს. Ya anne. დედა. Bu babamın nesi მამას var? რა სჭირს? რა უნდა სჭირდეს შვილო? კარგადაა. Ya anne sanki კარგად როგორაა დედა? თითქოს ამ ქვეყანაზე არ არის. Bir şey yedi. ვახშამზე ორი ლუკმა შეჭამა და გავიდა. ახლა ბაღში მარტო ზის. მართალია. ვახშამზე თითქმის არაფერი უჭამია. რამე პრობლემა გაქვთ? შენ ძვირფასო. კაცს მთელი ოჯახის ტვირთი აწევს. ბევრს შრომობს, რომ არაფერი მოგვაკლდეს. რასაკვირველია, რომ გადაიღალა. ოჯახ, დაღლილი ადამიანი უცებ პრობლემურ ადამიანად გადააქციეთ. შენს ოთახში წადი. სამეცადინო არ გაქვს? ფიდან. შენც წადი. ჯანანს დაეხმარე. უკვე დავეხმარე დედა. ფიდან მეთქი. მის მინერძალო? არ გაბედო და თურგუთს გონება არ მოუწამლო. ეს რას ნიშნავს დედა? ვერ ხვდები რაზე მელაპარაკები. ბრძალო. უკვე შენი გამოხედვით ვხვდები რა იცი და რა არა. თურგუთი ამ საქმეს ბოლომდე მიიყვანს. შენ ხელს ვერ შეუშლი. რა თქმა უნდა, შენთვის მარტივი სათქმელია. ადამიანის მოკლას თხოვ. 20 წელი გავიდა და ლაქა კიდევ ვერ ჩამოვირეცხეთ. ჩინარ, ჩინარ. ყველაფერი შენი სიჯიუტის ბრალია. ჩემო რასიმ. რომ იცოდე როგორ მენატრები. 20 წლის მერე შვილების გაერთიანებას შევძლებ. შენ კი ჩვენთან ერთად არ იქნები. შვილების გვერდით უცხოსავით ვიქნები. მაგრამ მადლობა ღმერთს ამისთვის. მადლობა ღმერთს. შენ ყოველთვის ამბობდი, რომ ჩვენი ოჯახის ხე იყავი, ფეხზე წამოდგებოდი და დაგვჩრდილავდი. განადგურებული ვარ. ძალიან ვღელავ, რასიმ. მეშინია. მეშინია, რომ ჩემი შვილები არ მიმიღებენ. ხელს მკრავენ. რასიმ! რასიმ! ძმაო! რასიმ! რასიმ! ნება მომეცი ამ ღამ აქ დავრჩე. 20 წელია ყოველ ღამე თავს ბალიშზე იმ იმედით ვდებ, რომ ერთ დღესაც შვილებს გულში ჩავიკრავ. ნება მომეცი მათ გვერდით ერთი ღამე გავატარო. თავი დაანებე დაო. უკვე საკმარისი გააკეთე. ნამცხვარიც გამოგიცხვია. დასვენება ხომ გჭირდება? არა უშავს დაო. არ მინდა სუფრას რამე აკლდეს. შენ შვილებს უნდა შეხვდე, ჩინარ. ერთადერთი რაც მათ აკლიათ შენ ხარ დაო. მოდი შეეშვი ამ საქმეს, კარგად გამოიძინე. ხვალ ენერგია გჭირდება. ამას დავამთავრებ და დავწვები. დამავიწყდა მეკითხა. ხვალ ქუდრეთიც მოვა? არ ვიცი დაო. იქნებ ბავშვებისგან გაიგოს, რომ ვიკრიბებით და ისიც წამოვიდეს. წარმატებებს გისურვებ. იმედია ყველაფერი კარგად შეივლის. იმედია. რადგან დასაძინებლად არ მიდიხარ, ყავას მოგიმზადებ. დაღლილობას მოგიხსნის. გმადლობ დაო. ზეინები როგორ არის? არ დამშვიდდა? პირიქით, კიდევ უფრო უარესადაა. მას შემდეგ რაც გადაიტანა, შოკიდან ვერ გამოდის. უფრო გულჩათხრობილი გახდა. წესიერად არ მელაპარაკება. მხოლოდ იმას ამბობს, რომ მარტო უნდა ყოფნა. მამამისთან საუბარმა როგორ ჩაიარა? ეს ამბავი რომ გაიგო, როგორი რეაქცია ჰქონდა? Maalesef სამწუხაროდ ზეინები მამამისთან დაკავშირებით მართალი იყო. Adam kızının კაცი გაბრაზებულია იმის გამო, რაც მის ქალიშვილს შეემთხვა. მაგრამ იმის ნაცვლად რომ შვილს მხარში დაუდგეს, ilk geceden იმაზე დარდობს მეზობლები რას ეტყვიან. bir sürü laf ხალხი ილაპარაკებს, რომ ჩემი შვილი ქმრის სახლიდან პირველივე ღამეს გამოიქცაო. ქალიშვილის სიცოცხლეზე მნიშვნელოვანი ის არის ხალხი რას იტყვის? მისი აზრით ქმარს ყველაფრის უფლება აქვს. მართალია ცოლისცემა, მაგრამ ზეინები ისევ მის სახლში უნდა დაბრუნდეს. ასე რომ თუ ზეინებს მამამისს ჩავაბარებთ, ის მაშინვე ნეჯმის დაუბრუნებს. ახლა როგორ მოვიქცეთ? Zeynep'e bizden başka როგორც ჩანს, ზეინების ბედი ჩვენ გარდა არავის არ დარდებს. Boşanana kadar განქორწინებამდე აქ დარჩეს. sonra მერე მოვიფიქროთ როგორ მოვიქცეთ. Bir iş bulup ვეცდები დავეხმარო, სანამ სამსახურს არ იპოვის და ოჯახს არ შექმნის. საღამო მშვიდობისა. შეიძლება დედაჩემს დავურეკო. ალბათ ნერვიულობს. დავამშვიდებ. კარგი. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უთხრა სად ხარ. ფრთხილად უნდა ვიყოთ. ალო, ვინ ბრძანდებით? ალო? დედა მე ვარ, ზეინები. ზეინებ. ჩემო ძვირფასო. გავიგე რომ ქმარმა გცემა. ახლა როგორ ხარ? რა მეგტკი ვაშვილო? დედა კარგად ვარ, არ ინერვიულა. ქალბატონი ესმა და ბატონი ომერი ზრუნავენ ჩემზე. გთხოვ ასე ნუ გამიმეტებთ. სახლში დავბრუნდები, მაგრამ ჩემი თავი იმ კაცს აღარ გადასცეთ. მისი დანახვა აღარ შემიძლია, დედა, აღარ მინდა. ნუ გეშინია შვილო. იმ ნაძირალას უფლებას აღარ მივცემ ხელი დაგაკაროს. ღმერთმა დასაჯოს. ოსმან გთხოვ, ნება მომეცი შვილს დაველაპარაკო. შენ ნუ ერევი. ზეინებ! ზეინებ, მომისმინე. სასწრაფოდ დაბრუნდი სახლში. ჭკუიდან არ გადამიყვანო. ხალხმა უკვე დაიწყო შენზე ლაპარაკი. სირცხვილით გარეთ ვერ გამივლია. Ya kendi გაფრთხილებ ზეინებ. evine geri dönersin. ან შენი ნებით მოხვალ. Ya da ben seni saçlarından ან გიპოვი და თმებით მიგათრევ მასთან. geri götürmesini bilirim. მამა გთხოვ, გთხოვ ასე ნუ გამიმეტებ. ნუ მაიძულებ იმ ნაძირალას სახლში დავბრუნდე. Bana bak. მომისმინეთ ბატონო ოსმან. Bundan sonra ამიერიდან ამ გოგოს ცხოვრებაში არც თქვენ და არც ის არაკაცი აღარ ჩაერევით. გასაგებია? Anladın mı? ზეინები მარტო არ არის. თუ კიდევ ეცდებით დააშინოთ, ჩემთან გექნებათ საქმე.